ზე არ გადის. ამასთან მან 600 კი არა, ზუსტად 620 ლარი მოითხოვა. რეზილაშვილს არც თავისი მანქანა ყავდა, თავისი გაპიროვნებული მანქანა. აი საპატრულო მანქანა. Arts, Chinvalis regiunii gaza susupleva cona, dar arts mitumedes carenis teritoriul de gamosulis. Anu rasic irde buda, ktami sahit, ageba am tanhis, tu, ca sa așezlo, raime mukrede bisesul. Aki bod, mola barageba, tu șeile vamas, mola barageba, dar cauda, modhovna, romas de evne minevali. Veți cam uzie bam, dar veți sa samatlom, vermu idiem, kitebule bebi. Martla arsebobda tu ara Ramzan Tedeevi. Konda tu ara mas Loris Rusos Vali. Saertut arsebobda tu ara shampunevizgan shemdgari tvirti, an am tvirti sagushakoze usabutot gadmotanis pakti. Is mtlianat daeqno dazaralebulis chvenebas. Datvis mkharem tskhinvalis de facto khelisuflebisagan gaarkvia, rom aseti pironeba Ramzan Tedeevi tskhinvalis regionshi ari ritsxeba. Sasamartlom Teimuraz Edilashvilis 6 tsilit tavisuflebis akveta miusaja. Საპელაციო სასამართლომ კი სასჯელისა და ერთი წლით შეუმცირა. დღეს ის ავჭალის კოლონიაში ერთის სასჯელს. წლის დეკემბერს დაზარალებულმა ლორის რუსომ შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროს დათა ახალაიას მიმართა. სისხლის სამართლის საქმიდან ირკვევა, რომ ამ შემთხვევაში თაღლითად შერაცხული ადვოკატი ნანა ჯახვალაძე აღმოჩნდა. ბაგარშაკმა მას რუსთავის ადვოკატურაში მიაკითხა 2004 წლის შემოდგომაზე. ცოლთან გაყრილი ვარ და ამისთვის სასამართლო გადაწყვეტილება მჭირდებაო. ადვოკატმა საჭირო საბუთები მოსთხოვა იმისთვის, რომ საქმის სასამართლო წარმოება დაწყებულიყო. საბუთი გვაკლდა, რომ ამასთან ცხოვრობდა ბავშვი, რომ რუსთავს მიიღო თავის წარმოებაში, რომ ეს საქმე რუსთავისგან შეჭედი ყოფილიყო, იმიტომ რომ მოპასუხე როგორც ამბობდა ცოლი თბილისში ცხოვრობდა მისამართი და ამიტომ საჭირო იყო ცნობა იმისა, რომ მამასთან ცხოვრობდა შვილები. ბაგარშაკმა ადვოკატს ცნობა არ მიუტანა და კუჩი მიტანილ განცხადებაში დაწერა. ორი თვის წინ მიმართა ქალაქ რუსთავის სასამართლოს, სადაც ავიყვანი ადვოკატი ნანა ჯახოლაძე. მე მისი მოთხოვნით მიუტანე ყველა საჭირო საბუთები. ამის შემდეგ, როგორც ადვოკატ ნანა ჯახოლაძე მითხრა, საქმე დაეწერა ნატა თედეშვილს, მოსამართლეს, რის შემდეგ მე და ადვოკატი შევედით მოსამართლე ნატასთან და ავუხსენით მიზეზი. მოსამართლე ნატამ თქვა, რომ თუ საბუთები რიგში იქნება, დამიჯდებოდა 250 ამერიკული დოლარი. სპეცოპერაცია დაიგეგმა და ქიმიურად დამუშავებული 300 დოლარი ხელში ლორის რუსო ადვოკატს მიადგა. ეს ფული ეგრევე ჩამიდა თვითონვე რა, ეს გადაკეცილი იყო. არც დამუცხია. და მითხა ეგრევე წავედით სასამართლოში მოსამართლესთან იკითხე, რომ ჩანიშნავსო. ანუ რამე ხო არ გვაკლიან რაღაცა, რომ მივიწვეთ ყოველ დღე, არ შემიძლია რომ ვიარო თქვენთან რა. კარგი მეთქი ჩავედი და კიბერზე რომ გამოდიოდი, ის მეორე ადვოკატი შეხვდა რა ის კოკო და ეს ფული ეგრევე დაუტოვე. მეთქი ჰაეკა ორდერები გამოწერე მეთქი. ისე რომ ფული არ წამიღია სასამართლოში მაღლარო ავერე. ემან ვერ დამინახე, წინ ჩამოვიდა, აქ კიბერზე წინ ჩამოვიდა. მეც უკან გამოვყევი, დაუტოვე ეს ფული და ავედით მეორე სართულზე. მოსამართლეს ქონდა პროცესი. ეს კიდე მაძალებს, რომ გინდა თუ არა შევიდე მოსამართლესთან. იმან ხო იცი რომ ფული ჯიბეში მაქვს და ამიტომდა რომ შევსულიყავი რა. და ესენი ჩემომყვებოდნენ, თუ მთელი ტელევიზიები ყველაფერი. ლორის რუსოს ჯახოლაძესთან საუბრის დროს ფარული კამერა ეკეთა. ამ ჩანაწერის სტენოგრამა თვითონ რუსთავის პროკურატურის გამომძიებელმა გაშიფრა. ოთხგვერდიან დიალოგში ლორის რუსო 12 ჯერ სთხოვს ნანა ჯახოლაძეს მოსამართლესთან შესვლას. სტენოგრამიდან ირკვევა, რომ ჯახოლაძე მოსამართლესთან შედის და რამდენიმე წუთში გამოდის. ლორის რუსო მადლობას უხდის ჯახოლაძეს, რომ თანხა გამოსძალა და გაათავისუფლა. კიბეზე ჩამოსვლისას ლორის რუსომ ადვოკატს კიდევ 100 დოლარიანი მისცა და გაუჩინარდა. სასამართლოს შენობაში სპეცოპერაციაც ამ დროს დაიწყო. ტელეკამერების თანდასწრების კუდის თანამშრომლებმა სასამართლო პროცესის შეაჩერეს და მოსამართლე გაჩვეკეს, მაგრამ მას ხთამი არ აღმოაჩნდა. გაჩვეკეს მოსამართლე, ყველანაირად ახლა სისულელი არაფერი არ იყო, ნამდვილად რა უნდა ყოფილიყო. ჩამოვიდნენ ჩემთან, მეც გამჩვეკეს და ფული არ ჩემთან არ აღმოჩნდა. იმიტომ რომ მეორე ადვოკატს დაუტოვე, მაგრამ იმას გამოვარცხეს იმ ადვოკატს, შემომიტანეს და დამიდეს ესე. პირდაპირ უთხარი და კიდევაც ისმის რა მერე კაცში, რომ მე ჩემი ჰონორარია და მე მარტო ჩემი ჰონორარია ვიღე. ეს იყო ორდერების ფული და ჩვენი ორი ადვოკატი ვიყავით და ჩვენი ჰონორარი. ჩვენი თანამშრომელი დღევანდელი ერთ-ერთი იქ მუშაობდა იმ დროს ნატა თედაშვილის თანაშემწე იყო და ზუსტად იცის როგორ მოხდა ეს ამბავი, როგორ ჩაოვარდა კუცეს ოპერაცია მათი ჭკვით დამზადებული, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ მცდელობა, მოახდინათ დანაშაულის პროვოკაცია,
provocația e corectă, să-ți simți stavazul din ctam, stedeșul, dar roegul nostru, stedeșul mai e ctam, a oștar, semnul și araugia. Ceașlili, ești operația artistmă televizia Marga Așuca. Cudis, ceavar din operație, sunt gata să ne vingă vedea, dar nici o dar cu duma, arată provocația gabagheta de nașa ulis. Echa, ulei gaui din ctam, se ho, imitor, nu s-a arătat legatul, că s-ar ai ceai și alat gheicăma, dar economii mi-o anestaje. Cuci romii nu anes, nimic nu mi-au dat zero. Zagat tu ai bisnă mușeuari ce avuși ale ușe nu mi-a xaro. Da pare mi-e bida cu cărgină. Da ma zâle bine sartul din sartul am deru musamat leze mete cu arame. Am potoci, arăb xod agerșa coloris susos provocator obai cu teba arame deși tu ai scădis din nașal sau deși s-a forțele strudasmen. Asta realul deși nu ai fost acerili strudasmen azară tar forțele de bunul vreu ai întoro. Ისარის აგენტი, რომელიც ჭირდება დახარლი დანაშაულების პროვოკაციისთვის. ჩაშლილი გეგმის შემდეგ ვაგარშა კლორის რუსამ გადათქვა თავდაპირველი ჩვენება და დაწერა, რომ მას მოსამართლემ კი არა ფული ჯახოლაძე მოსთხოვა, ხოლო ის ქალი, რომელიც მას ჯახოლაძემ გააცნო, ნატა თედეშვილი არ აღმოჩნდა. ჯახოლაძეს ბრალი წაუყენეს თაღლითობაში. რუსავის სასამართლომაც და სააპელაციო სასამართლომაც მას ორი წლის პირობითი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. Ვაგარშაკ ლორის რუსოს შემდეგი მსხვერპლი სამი არასრულწლოვანი იყო. დავითი, იულია და იურა მეზობლები იყვნენ და მეცამეტე სკოლაში ერთად სწავლობდნენ. ერთხელ მეზობლის მიტოვებული სახლი გაიქურდა და სახლის პატრონმა პოლიციას მიმართა. პოლიციამ სამი არასრულწლოვანი დააკავა. გლდანი ნაძალადევის სასამართლომ კი მათ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. საქმეში ბავშვების ადვოკატი ლალი აფციაური ჩაერთო. სრულიად შემთხვევით მე ვიყავი ნომერ 1 საპროფილოში შესული, ნახე იქ სიცხიანი ბავშვი, რომელიც ამოიყვანეს ერთ-ერთი ხელმძღვანელი პირის კაბინეტში და დამაინტერესდა რა ხდებოდა ამ ბავშვის შემხედე, რომ ეს იყო სრულიად თოთვა, ეს პატარა ბავშვი, ფიზიკურადაც პატარა ბავშვი, გადმოიმისა რომ ასაკი გამოიყურებოდა ვიზუალურადაც ძალიან ისე ცირი ასაკი გამიკვიდა, ძალიან დამინტერესდა რატო იყო ეს ბავშვი და რატო ქონდა, რატო არ მოხდა მას თქვა მედი ექიმების ჩარევა. Აღმოჩნდა, რომ იქ არ იყო სამკურნალო საშუალებები, არ იყო პრეპარატები, ეს ბავშვი სიცხისგან იწვებოდა. მე რა თქმა უნდა, ჩემი საქმე მივატოვე, გადავდე სასწრაფო წესით, გამოვიძახე ჩემი ერთ-ერთი ადვოკატი, ამოვწერეთ უფასო ორდერი. პოლიციას ბავშვების წინააღმდეგ ერთადერთი ნივთკიცება ჰქონდა, რომელიც დავითის სახლიდან იყო ამოღებული. ეს იყო უთო, რომლის გამოშვების თარიღი 1984 წელია. უთო იმდენად ძველი იყო, რომ მას ელექტროენერგიაზე შესაერთებელი სადენიც აღარ ჰქონდა. Თვითონ დავითი დაბადებულია 1999 წელს, უთოს წარმოებიდან 5 წლის შემდეგ. ამ ნივთკიცების ამოღების ოქმს ხელს აწერს ვაგარშა კლორის რუსო. აღნიშნული დოკუმენტი, დოკუმენტით ჩატარებული საგამოძიებო მოქმედება ბუნებაში არ არსებობს, ასე ვთქვათ. შემდგომში უკვე გამოიკვეთა, რომ აი ეს საგამოძიებო მოქმედება არ იქნა, არ ყოფილა ჩატარებული და უბრალოდ დოკუმენტი შედგა და აი ამ დოკუმენტზეა ხელი მოწერილი ზუსტად აი ამ ლორის რუსოს. არარსებული ქურდობის ფაქტზე შედგა არარსებული საგამოძიებო მოქმედებების ოქმები. აი ამის თქმა მინდა და ნუ ეს აგენტები მათი ჩეული წესია, აი ეს საქმეებზე ხელის მოწერა, მათ ეს არ უჭირთ. საქართველოს პროკურატურამ გაითვალისწინა დამცველი შუამდგომლობა. საპროცესო მოქმედებით ბავშვების უდანაშაულობა დაცინდა და საქმე შეწყდა. დიდი გამოცდილების მქონე ადვოკატმა ოთარ ბერიშვილმა გამოსცა წიგნი ადვოკატის სადაგი დღეები, სადაც თავისი საადვოკატო საქმიანობის კონკრეტული შემთხვევები აღწერილი. წიგნში სამი სხვადასხვა საქმეა მოხსენიებული, სადაც დაზარალებული ვაგარშა გაიკისე ლორის რუსოა. არქიტექტორ ცანავას საქმე. ფაქტიურად ცანავას ფული არაუღია. იქ სხვა იყო მისი თანამშრომელი. იზგაბა მახეშია ვაგარშა რუსო, მე იმის მეშვეობით ცანავა. 1999 წელს თბილისში 20 კვადრატული მეტრი მიწის შესაწყიდად არქიტექტურის სამსახურის თანამშრომელი